Omis mervetre, vitareba clav dramatulia, odhas odhmoci rusuli raketa anastroli Ucrainis mimartulebit bolor vatreși. Sa ocupați od zale, biculava grzelebe în Ucrainu li kalakebis da bombas, podimimohil vadavic od Ucrainis sam hretit, Hersonis mimartulebit, romasac ocupante bi bolom dia controleben, es irveli kalakia sam hreci, romeli ceid zleba it kosromuke dai pres ocupante ma, șet eva gapartov da odesis mimartulebit, urtulesi vitareba Mariupol. Tavar saporto kalakshi Mariupolis meri ambobs rom rusi samkhedroebi kritikul infrastrukturas anadgureben ori dghia mokalakebs art tsqali aqt art shuki da art gatvobis sashvaleba rats shekheba ukrainis chdiloet mkhares chdiloetit kharkovs okupantebi ise bombaven umdzimes mdgomareobashi amshvidobiani mosakhleoba rats shekheba kievs 30 kilometris moshorebit chdilo aghmosavletit dganan saokupatsio zalebi amjamad rusetis armia chdilo dasavletitanats aparto Pronts, ocupantele intensive de bombave în teritoriul Epsromelic Helsiberchaigdes, Nahotahla, Shegizle, Nahotahla, Visam Saholi, Umzimesic Adrebic, Shezlebait Kostrom, Nica Stanari, Gastore Bulikalakebi, Ahlat Kueng Adrši Shehedauta, Esikneba Chernigovis de bomba, Romelis Dresgan Horcial, Dac, Urbi Vardeba, Indros Rodesac, Kuchashim, Švidobian, Imokalakebi, Dadian, Poloc Novebit, Gardaculilia, Odzdauri, Adamianim, Holodamerti de bombi Shedekat. Მოგვიანებით მაშველები ახლა თქვენ კადრში ხედავთ ცდილობენ ნანგრევებში იპოვონ ადამიანები. Ასევე დაბუმბილია იზუმი, რომელიც ოკუპირებულ დონეცკთან და ლუგანსკთან ახლოს მდებარეობს. ახლა კი შემიძლია შემოგთავაზოთ ღამის კადრები კიევის. Დაბუმბილია კიევის მისადგომები, ცეცხლმოკიდებული კორპუსები, შეიძლება ითქვას რომ განადგურებულია მშვიდობიანი მოსახლეობის საცხოვრებლები და ფაქტობრივად იქ ვეღარავინ იცხოვრებს. რაც შეეხება Kievis chdiloet mkhares barikadebs aqoben kievelebi rom okupants kheli sheeshalos gadaadgilebashi aseve chven shegvizlia vnakhot Irpenis kadrebi Kievis mosazgre khalaki sadats zalian mzime vitareba ik ganuqveteli brzolebi mimdinareobda bolo dgheebis ganmolobashi da mokhalakheebs dakhmarebas utseven samkhedroebi paralelurat ki izrdeba ltolvilebis raodenoba sazgvartan mosazgre kveqnebtan romelits sheileba itkvas rom ukve milion mokalakhes gadasta. Am umzimesi moulenebis fonze Putintan pirispir molaparakebas itkhovs Volodymyr Zelensky, dajeki chemtan ertad, ogond ara 30 metris dashorebit rogorc Macrontan da Scholztan. Risi geshinia damelaparake, me ar vikbinebi. Ase mimarta man Rusetis liders Putin Zelenskystvis ar upasukhtia, tumsa ertgvar gamokhmaureba sheizleba mivichniot misi fraza ushishroebis sabchos khdomaze, rom operatsia Ukrainashi gegmis mikhedvit da sruli sizustit mimdinareobs. Ai am replikebis shemde შევით ყვეთრომ ბრესტის ოლქში ბელორუსის და უკრაინის სასაზღვრო ზონაში მოლაპარაკების მეორე რაუნდი რუსეთის და უკრაინის დელეგაციებს შორის დასრულდა მოხერხდა შეთანხმება მხოლოდ ერთ საკითხზე ეს ჰუმანიტარული კორიდორების უსაფრთხოების უზრუნველყოფა ხარები ერთობლივად იზრუნებენ მშვიდობიანი მოქალაქეების ევაკუაციისას ცეცხლის შეწყვეტაზე უკრაინული დელეგაციის დღის წესრიგი სხვა საკითხები ცეცხლის დაუყოვნებლივ შეწყვეტა მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე და ზავი კვლავ შეუსრულებელი ძალაშირჩება პუტინის ულტიმატუმიც დონეცკის და ლუგანსკის ეგრეთ წოდებული სახალხო რესპუბლიკების აღიარება უარი ნატოს წევრობაზე და ნეიტრალური სტატუსი ასევე დენაციფიკაცია ეს ტერმინი რომელიც კრემლმა დააბრუნა გამოყენებაში მხარები ასევე შეთანხმდნენ რომ ერთმანეთს დიალოგის მესამე რაუნდზე შეხვდებიან და ეს მაქსიმალურად მოკლე ვადაში მოხდება Am zime moulenebis fonze dghes sakartvelostvis istoriuli dghia. Chvenma kveqanam Evrokavshirs ofitsialuri ganatskhadi gaugzavna da tsevrobas itkhovs. Ganatskhadi 2024 tsels unda gaketebuliqo, tumtsa martvelma partiam miigo gadatsqetileba rom dachkarebuli protsedurebit moitkhovs Evropis ken mimaval gzaze. Ganatskha tskheli premier ministrma moatsera. Dghes istoriuli dghia sakartvelostvis. Kveqnis sakhelit khels vaatser Evrokavshiris tsevrobaze ganatskhats. Ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის გაკეთება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ეტაპია საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე. ეტაპი, რომელიც ჩვენი ისტორიის ახალ ფურცელს შლის და აგრძელებს ჩვენი წინაპრების ძალისხმევას, რომელიც საერთო ევროპულ ოჯახში გაერთიანებისკენ იყო მიმართული. ევროპელობა სხვა არაფერია თუ არა იმ ღირებულებებისა და ფასეულობების ერთობლიობა, რომელიც ქმნის ევროპას. Თვით საქართველოს ისტორია რომელიც თავისუფლებისათვის ბრძოლის ისტორია არის დასტური იმისა, რომ ეს ფასეულობები ქართული ადამიანის ბუნებაშია. ისტორიამ ქართული ხალხის
ევროპული არჩევანი სტრატეგიულ მიზნად აქცია. დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან ჩვენი ქვეყანა თანმიმდევრულად განაგრძობს წინსვლას ამ მიმართულებით. Და დღევანდელი დღე ჩვენი ძალისხმევის კიდევ ერთი დემონსტრირებაა. Დღეს საქართველო ისე როგორც არასდროს ახლოს არის ევროკავშირთან. Შეუქცევად ისწრაფვა ევროპული დემოკრატიის მშენებლობისა და შესაბამისი ევროკავშირის წევრობისკენ საქართველოს გამთლიანებისკენ გადაგმული ნაბიჯია. Ჯერ ევროკავშირში ინტეგრაციის გზას ჩვენ აფხაზ და ოსთ თანამემამულეებთან ერთად გავივლით და მათთან ერთად დავაშენებთ ერთიან ევროპულ ძლიერ სახელმწიფოს. Ევროპული მომავალი არის საქართველოს ყველა მთავრობისთვის ქართული ერის მიერ განსაზღვრული პროგრამაც და უალტერნატივო სამოქმედო გეგმაც. დასასრულს მინდა მოვიშოროთ ცნობილი ქართული მეცნიერის, ევროპის კონსტიტუციის ავტორის, მიხეილ მუსხელიშვილის, იგივე მიშელ მუსხელის სიტყვები: საქართველო მიცის, რომ ევროპას ეკუთვნის, ახლა ევროპამ უნდა გააკეთოს დასკვნები. საჭიროა საქართველომ დაიმკვიდროს თავისი ადგილი ევროპაში და დასავლურმა ერებმა მიიღონ საქართველო თავიანთ ოჯახში. ეს სიტყვები ისე როგორც არასდროს პასუხობს დღევანდელ რეალობას. იმედი გვაქვს და ღრმად ვართ დარწმუნებული, რომ დღეს საფუძველი ეყრება ისტორიულ პროცესს, რომელიც საქართველოს ევროპული ოჯახის წევრობამდე მიგვიყვანს. საქართველოს გზავნილს ევროკავშირი დღესვე მიიღებს, განაცხად საფრანგეთი იბარებს, როგორც ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა, კანდიდატობის მსურველია მოლდოვაც, რაც ნიშნავს, რომ ევროგაერთიანებამ სამი ასოცირებული წევრი საქართველოს, უკრაინის და მოლდოვის შესახებ უნდა იმსჯელოს. არ არის გამორიცხული, რომ ეს ევროკავშირის უახლოეს პარიზის სამიტზე მოხდეს. ცნობილია ისიც, რომ ხვალ გაერთიანების საგარეო საქმეთა მინისტრები საგანგებო სხდომაზე იკრიბებიან. ევროპარლამენტარები ამბობენ, რომ კანდიდატობის მსურველებთან დაკავშირებით პირველ რიგში ევროკავშირის წევრ ქვეყნებს შორის კონსენსუსი უნდა შედგეს. ნებისმიერ შემთხვევაში პროცესი დაწყებულია და ეს საკითხი განხილული იქნება ჩვენ შორის, აცხადებს ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიანი. თუმცა იქვე დასცენს, რომ ამ მომენტისთვის პრიორიტეტი საშინელი ომის დასრულებაა. ამ დროს, როდესაც ყველა პარტია უნდა იყოს ერთიანი ამ პროცესში, რომელიც სახელმწიფოს მიერ დეკლარირებულია და რომელიც ყველას ნომერ პირველი ამოცანაა, ჩვენ ტრადიციულად მოვისმინეთ შეფასებები, რომელიც ვიწრო პარტიულ ინტერესებს არის მორგებული. პარტიების ნაწილმა არ გაგიკვირდებათ მაგალითად, რომ ამაში ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ, საკუთარ თავს მიაწერა ამ პროცესის დაჩქარება, ზოგი თვითგვემას მიეცა, ზოგმა პოლიტიკური სარგებლის მიღება გადაწყვიტა. Მე ხარ ეროვნული თანხმობის დრო, ერთად გომის დრო და ერთად მუშაობის დრო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაიღო საქართველომ იმისთვის, რომ ჩვენ მივაღწიოთ ევროკავშირის წევრობას. და ეხლა აღარ არის იწილო-ბიწილოს გარჩევის, ვინ სუდია, ვინ უარესია, ვინ ვიზე რა თქვა, ვინ ვიზე ჩხუბა, ვინ ვინ გალანძღა, ამისი დრო არ არის. ჩვენ სათანადოდ არ მოუქცეულ ვართ, რომ დაჩქარებული წესით ველოდებოდეთ ჩვენი ქცევებიდან გამომდინარე ამ სტატუსის მიღებას. Ერთადერთი რაც ხელს გვიწყობს არის ის, რომ დიდი ისტორია გვაქვს. ზოგადად იმ ბოროტებასთან ბრძოლის გამოც ახლა უკრაინა უნდა მიიღო. შესაბამისად, თუ უკრაინას ახლანდელი ბრძოლისთვის ეკუთვნის, ჩვენ დამსახურებებისთვის გვეკუთვნის. პარლამენტი ხვალ გადაწყვეტს, როდის გაიმართება პრეზიდენტის ყოველწლიური მოსმენა საკანონმდებლო ორგანოში. სალმე ზურაბიშვილმა გამოთქვა სურვილი, რომ 5 მარტს მიმართოს დეპუტატებს, თუმცა უმრავლესობაში განმარტავენ, რომ თარიღთან დაკავშირებით შესაძლოა პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან დამატებითი კონსულტაციები გაიმართოს. რაც ახება გამოსვლის შინაარს, ქართულ ოცნებაში ზურაბიშვილისგან ელიან დღეის მდგომარეობით ყველაზე აქტუალური საკითხების შეფასებას და არ ელიან მთავრობის პოზიციის კრიტიკას, მიხეილ სარჯელაძემ პირდაპირ თქვა, რომ პოზიციებისგან გამიჯვნა, დაპირისპირება, მით უმეტეს ოპოზიციაში გადასვლას პრეზიდენტის მხრიდან ადგილი არ აქვს. მაინც შფოთავს ოპოზიცია და მართლაც გუნდს მოუწოდებს, რომ არ შეაფერხოს პრეზიდენტის გამოსვლა საკანონმდებლო ორგანოში. დღეს შუა დღისას ასევე ჩვენ მოვისმინეთ უკრაინის საელჩოს მადლობა საქართველოს მიერ გაწეულ დახმარებასთან დაკავშირებით. ერთჩის მოვალეობის შემსრულებელმა თქვა, რომ მთავრობის გამოყოფილი 1 000 000 უფასო დაბინავებული უკრაინელი ტურისტები, საქართველოს ფოსტის უფასო ჰუმანიტარული გზავნილების სისხლის დონაცია და მრავალი სხვა აქტიობა ნამდვილად იმსახურებდა მადლობას და საქართველო ეხმარება უკრაინას.